ერთხელ ამერიკაში. აა. ერთი გოგო ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. მე დუქნის ქალიშვილი. შენ გაჩუმდი კაცო. აი, მივეხმარები რა მოხდა. ფერმის მეპატრონის ქალიშვილი იყო. რაიგე, მე დუქნეო ამან თქვა და. ხო რა. ფერმის, კაი. ბოდიში განაგა. ფერმ, არა. ამ გოგოს ერთი კარგი შეყვარებული ხოლია. ხოლია? ამერიკაშიო, ბიჭო. ამერიკაში, ლოს-ანჟელესში, ჰოლივუდში ჰქონდა დიდი ფერმა და ამ ფერმის ფლობელს ერთი ქერათმიანი ლამაზი გოგო ყოლია. ამ გოგოს შეყვარებული ყოლია. მერე იმ შეყვარებულს? მერე იმ შეყვარებულმა უთხრა, რომ მოკლედო უნდა დავშორდეთო. და დაიშალნენ. დაამთავრეს ურთიერთობა. გავიდა ხანი, გოგო გაბრაზდა და ამერიკაში კახური აქცენტით. და გადაწყვიტა ამბის ეხაო დედას უტირებო. ასე პირდაპირო, ასე